გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ლეილა და დღეს მინდა მოგილოცოთ ახალი წელი. 31 დეკემბერია დღეს და ყველას გისურვოთ სიკეთე, სიყვარული, ხვავი ბარაქა, წარმატება, სიძლიერე, სულიერი სიძლიერე, რწმენა. და მინდა რომ 2025 წელს უფრო ბევრი ადამიანი იყოს ბედნიერი და უფრო სამართლიან, უფრო მშვიდობიან სამყაროში გვეცხოვროს და ასევე ყველას ვუსურვებ, რომ აი თავი გეგრძნოთ დაცულად, ბედნიერად და სითბოთი და სიყვარულით. კიდევ ერთხელ გილოცავთ 2025 წელს.